გამარჯობა, თქვენ უყურებთ გადაცემა #, საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. ჩვენ კი მისი წამყვანები მარიამ ტაკიძე და მე ივანე ბაკურაძე ვართ. გამარჯობა. დღეს გადაცემაში სამი ძირითადი #ი გვექნება. გადაცემის პირველ ნაწილში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მაგისტრანტ ამერიკანის გიორგი ლაბაძესთან ერთად მიმოვიხილავთ ანგარიშს, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის წარმომადგენლობითი პალატის რესპუბლიკური პარტიის წევრების სამუშაო ჯგუფმა მოამზადა. კულტურა და პანდემია იქნება დღეს ჩვენი მეორე #ი. თუ როგორ შეიცვალა შემოქმედებითი ინდუსტრიის ცხოვრება პანდემიის შემდეგ და რა გამოწვევები გახდა ცხადი, ჩვენ სტუმარი არტ მენეჯერი ლევონ გელიაშვილი გვეტყვის. გადაცემის მესამე ნაწილში ფსიქიკური ჯანმრთელობის შესახებ პანდემიის დროს ვისაუბრებთ. ჩვენი სტუმარი ნინო მახაშვილი იქნება, რომელიც ფსიქიატრია, გარდა ამისა ფონდი გლობალური ინიციატივა ფსიქიატრიაში წარმომადგენელი. შეგახსენებთ, პირდაპირ ეთერში ვარ ჩვენს Facebook გვერდზე, სადაც შეგიძლიათ გაგვიზიაროთ მოსაზრებები ჩვენს #ებთან დაკავშირებით და მოგწეროთ ის თემები, რაც თქვენი აზრით უფრო მეტ ყურადღებას საჭიროებს. დაუბრუნდეთ ივანე პირველ #ს. დაუბრუნდეთ პირველ #ს. კონგრესმენების მორიგი გზავნილია ჩვენი პირველი #ი. გამოქვეყნა ანგარიში, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის წარმომადგენლობითი პალატის რესპუბლიკური პარტიის წევრების სამუშაო ჯგუფმა მოამზადა და სადაც ბიძინა ივანიშვილი რუსეთის პროპაგანდის ნაწილად და ვლადიმერ პუტინის ახლო მოკავშირედ არის მოხსენიებული. ეს არ არის პოლიტიკური ძალის მქონე დოკუმენტი, განცხადება უნიშნელოა ანგარიში, როგორც ივანიშვილის განაჩენი. ანგარიში სხვადასხვაგვარად გამოეხმაურნენ მართველი გუნდის და ოპოზიციის წარმომადგენლები კონგრესმენებისგან მორიგ გზავნილს. უფრო დეტალურად მიმოვიხილავთ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მაგისტრანტ ამერიკანის გიორგი ლაბაძესთან ერთად. გიორგი, ჩვენ პირდაპირ ეთერში Skype-ის საშუალებით გვერდება. გიორგი, საღამომშვიდობისა. მოგესალმებით, გიორგი. მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოდით დავიწყოთ საუბარი, უშუალოდ სანამ ანგარიშზე გადავიდოდით და მის შინაარსზე და ასევე კონტექსტზეც ვისაუბრებდით, ზოგადად აი მის გავსი გზავნილების შესახებ გვინდა ვისაუბროთ. ბოლო პერიოდში არაერთი ანგარიში თუ წერილი ვიხილეთ ამერიკის შეერთებული შტატებიდან, სადაც სხვადასხვა კონგრესმენები ან მათი ერთობა აგზავნიდა. ზოგადად რას ემსახურება მსგავსი ტიპის ანგარიშები, რა მიზას ემსახურება და რამდენად ყურადსაღები უნდა იყოს ჩვენი დასავლელი პარტნიორების მხრიდან ამა თუ იმ საკითხზე მათი პოზიციის დაფიქსირება? დიახ, პირველ რიგში ვიდრე ზოგად შეფასებას გავაკეთებდით, ხო, ანუ კონკრეტიკა შეიძლება მიყვეთ და აქედან გამომდინარე შეიძლება დავასკვნათ, ხო? ანუ თუ კი წერილებზე დავიწყებთ საუბარს, რა სტეტკოზის წერილი იყო, ხო, იქ ეცეთ სახელმწიფო დეპარტამენტის მიმართ. სტეტკოს პირდაპირ ქონდა ჩამოთვლილი რამდენიმე საკითხი, ერთ-ერთი, ნუ, პირდაპირ იყო ნახსენები ანაკლი სპორტი, იანთან დაკავშირებული საკითხები და ნუ რაღაც ინტერესების აცდენა, თქვათ, ესე იგი ამერიკის ინტერესსა და საქართველოს ხელისუფლების მიერ განხორციელებულ ქმედებებს შორის. Ну, როგორც ვზანეთ, რამდენიმე მხედან შეფასდა ყოველივე ეს და თუმცა ცოტა ნეიტრალური პოზიციები დააფიქსირეთ, ხო, და აქედან გამომდინარე მინდა ვთქვა, რომ ეს კონგრესმენები ხო რაღაცას ეკადნობიან, ანუ ესე არ მოდის თავისი არ მოდის ყოველივე ეს. და წერილში ნახსენები საკითხები როგორც ჩანს, წარმოადგენდა შეერთებული შტატების განსაკუთრებული ინტერესს, ანუ იგივე ანაკლი სპორტი, როდესაც ტედკუზი პირდაპირ წეს, რომ პორტში ამერიკული კომპანია აპირებდა რაღაც განხორციელებას ინვესტიციის და იგი მოიშორეს, ხო? ნუ აქედან გამომდინარე, ეს საკმაოდ ისეთი მძიმე და ბრალდებასავით არის, ხო? და ნუ საჭიროებს შესაბამის მოქმედებას მოკავშირის მიმართ. გარდა ამისა, ჩვენ უნდა გავაკეთოთ აქცენტი ამ ცოტა კულტურული სხვაობა არის, ხო? ანუ იმ მიმართულებით, რომ ჩვენცა ნაკლებად ვიცით ხოლმე აი დადებული შეთანხმებების შესრულება და სახელმწიფო პერიოდ გულისხმობ, ხო? Ну ეს გამოჩნდა კიდეც აი ამ ბოლო უკანასკნელი შეთანხმების შეუსრულებლობით. ხო, ამერიკელები ამ დიდი ხანია წარმართავენ საგარეო პოლიტიკას, ჯერ კიდევ დაარსებიდან წარმართავენ აქტიურ საგარეო პოლიტიკას, ხო? და მას კარგად იციან შეთანხმების ფასი. შეიძლება სავარაუდოდ გულისხმობთ 8 მარტის შეთანხმებას, რაც ეხება პოლიტპატიმრების გათავისუფლებას. როგორც თქვენ მიმოხილვიდანაც აღმოჩნდა, კონკრეტულად ქვეყანაში მიმდინარე პროცესებს შეეხება ძირითადად გზავნილები, რაც კონგრესმენების მხრიდან მოდის, რაც შეეხება ანგარიშს, რომელიც უკვე 10 ივნის გამოქვეყნდა და რომელზეც იმუშაო რესპუბლიკური მაკვლევის ინსტიტუტმა. ამ დოკუმენტის სახელია ამერიკის გაძლიერება და გლობალურ საფრთხეებთან ბრძოლა. როგორ აღმოჩნდა და კონკრეტულად რა კონტექსტში აღმოჩნდა კონკრეტულად ბიძინა ივანიშვილის სახელი და გვარი ამ დოკუმენტში და რას შეეხება ეს დოკუმენტი? დოკუმენტის სახელით საკმაოდ სოლიდურია, ასე რომ ვთქვათ.
Да, зогад ეს კოლევიტი ჯგუფი 70-იან წლებიდან მოქმედებს, რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი აქტიური კოლევიტი ჯგუფია და რისთვის არის შექმნილი, ხო, საინტერესოა და როცა ამბობენ, რომ მას არავითარი ძალა არ აქვს. Ну, იდეაში რომ თქვათ, გადაწყვეტილების მიმღები რაღაც ჯგუფი არ არის. ეს არის სარეკომენდაციო ჯგუფი, მაგრამ მასში შედიან კონგრესის წევრები, არჩეული წევრები, რომლებიც თუ კი კანონს წინ დაუდებ, მათ ხმა უნდა მისცენ, ხო? კონკრეტულ აქტებს, რომ ძალაში შევიდეს. ანუ შეიძლება ეს არ არის, რომ ხა არავის დაწერილი არ არის და დიდი ვინმეები არ არიან, რა ვთქვა, ხო? ამიტომ მართალია კოლევა რეკომენდაციულია, მაგრამ საკმაოდ მნიშვნელოვანი ხალხის დაწერილია. ამიტომ ყურადღება უნდა მივაქციოთ ყოველივე ამას. ეხლა რატო შეიქმნა ეს ჯგუფი და დღეს რატომ წერენ ყოველივე ამას? ეკინან გავნერ რომ დღეს ესე იგი ადმინისტრაცია, ხო, თეთრი სახლის და ასევე სენატის უმრავლესობა არის რესპუბლიკათა კონტროლის ქვეშ, მათ ჭირდებათ რა თქმა უნდა რეკომენდაციები, კომპეტენტური ადამიანებისგან რეკომენდაციები, იმიტომ რომ ერთი პრეზიდენტი ცხადია, რომ ეხა ამ ხელა სოფლიოს მიმდინარე საგარეო მოვლენებს ვერ განსაზღვრავს, ხოლო ეს კვლევა პირდაპირ საგარეო ურთიერთობებს ეხება და ამოსავალი ამ კვლევის არის ესე იგი აი რესპუბლიკური პარტია რაც არის დაფუძნებული, ხო, ეს კონსერვატიული და ნეოკონსერვატიული პრინციპები, რაც ემსახურება საგარეო პოლიტიკაში უფრო აქტიურ ჩარევას. კვლევაში ჩვენ დავინახავთ, თუ რაოდენ არის გაკრიტიკებული წინა ადმინისტრაციის დროს გარკვეული ესე იგი პასიურობა იმ ძალების მიმართ, როგორიცაა კომუნისტური ჩინეთი, ირანი, რუსეთი და როდესაც ამ ესე იგი მომენტში საუბარი იყო ყოველი ამ ქვეყანაზე, კოლევის ავტორები წერენ, რომ წინ ადმინისტრაციამ ბევრი ვერაფერი გააკეთა, რომ მათი ძალისხმევა შეეჩერებინა, ანუ ჩინეთი და ირანი, მაგალითად და რუსეთი აქტიურობა შეეჩერებინა ამერიკის მოკავშირეების მიმართ. ანუ ვერ შეაკავა მოკლედ თქვა წინ ადმინისტრაციამ და ახალ ადმინისტრაციას, ანუ ახალ მიმდინარე ადმინისტრაციას მოუწოდებენ, რომ უფრო აქტიური იყოს აი ამ პროცესებში. ახლა რატომ აღმოჩნდა საქართველო ამ კუთხით? იქიდან გამომდინარე აღმოჩნდა, რომ ისინი თვლიან, რომ გარკვეულწილად, აი თუნდაც ჩვენ მიერ ნახსენები წეგან ნახსენების საკითხებიდან გამომდინარე, რაღაც გარკვეული ესე იგი შეფერხებასავით შეიძლება არსებობდეს ქართულ-ამერიკულ ურთიერთობებში, რაც უმჯობესი იქნებოდა, რომ ცოტა უკეთ, ცოტა უფრო ღიად და აი მოკავშირეობრივი ენით გაკეთებულიყო, ვიდრე ვთქვათ, აი ბოლოს უკვე რაც წერილები წამოვიდა, ხო, სენატის საგარეო. გიორგი, გიორგი, აი ჩვენ კითხულობთ, ხო, აი ამ განცხადებაში კონკრეტულად ანგარიშო ბიძინა ივანიშვილი იმ ლიდერებს შორის სახელდება, რომელიც რუსეთის დეზინფორმაციულ კამპანიაში იღებს მონაწილეობას. ეს კონგრესმენების ერთგვარი შეფასება, რას ნიშნავს ეს განცხადება, როდესაც შტატები, ჩვენი დასავლელი პარტნიორი, ჩვენს ქვეყანაში მმართველი პარტიის თავმჯდომარეზე ასეთი ტიპის განცხადებას აკეთებს, რამდენად სერიოზულია ეს განცხადება და რისი საფუძველი შეიძლება გახდეს ჩვენს ურთიერთობებში? ეხლა პირდაპირ შეიძლება ალბათ იმის თქმა, რომ გარკვეულწილად შეერთებული შტატები დიდი არათობით ეცდება ვთქვათ ოპოზიციური ფლანგის ცოტა უფრო მეტად გაძლიერებას, რადგან ვთქვათ აი ეს კონსტიტუციური უმრავლესობა რაც ქონდა ქართულ ოცნებას, რაც ახლა კიდევ აქვს, ხო, გარკვეულწილად მინიმუმ დააბალანსოს, ვთქვათ მომდენო არჩევნებისთვის მინიმუმ დააბალანსოს და ანუ თუ კოალიციური მთავრობის შედგენაზე იქნება საუბარი და უფრო ვთქვათ შეიძლება ცოტა უფრო მეტ გაძლიერებაზე ოპოზიციის, ხო, აი ამ ანგარიშთან გამომდინარე ვიძახი მე კონკრეტულად, უფრო შეიძლება მიესალმოს, ვთქვათ ეს ადამიანები უფრო მიესალმებოდნენ ოპოზიციური ფლანგის გაძლიერებას შედარებით ვთქვათ ქართული ოცნების დაკომპლექტებული მთავრობის მიმართ. აი ეს მე ვფიქრობ ეს იქნება გიორგი, ეს კონტექსტი თავად ბიძინა ივანიშვილს როგორც ბიზნესმენს როგორ მდგომარეობაში აყენებს რა დამატებით ელფერსენს, ასე ვთქვათ, მის საქმიანობას. და ჩვენ გვახსოვს კიდევ საუბარი იყო იმის შესახებ დასავლეთში არსებული კაპიტალის გაყინვასთან დაკავშირებით და სხვა რიგ სანქციებზე, რომელთა შეიძლება რომ დისკომფორტი შექმნოდა მას და საინტერესოა რა ვითარებას მივიღებთ. დიახ, ნუ საკმაოდ თული სათქმელია ხა კაპიტალთან დაკავშირებული თემები, უბრალოდ იმას აღნიშნავდი, რომ იმის ნაცვლად, რომ თქვა ჩვენ ავდგეთ და თქვა რომ ვიზახოთ, რომ ეს დიდი ნიშნულობა არ აქვს ამ ადამიანებს, ვინც ეს დაწერა, ხო? პირიქით, ანუ უნდა მოხდეს ამ ჩვენი მოკავშირეების იმაში დარწმუნება, რომ ყოველივე ეს ასე არ არის და გაქარწყლება ამ იდეების, რომელიც ჩაიდო ამ დოკუმენტში და არა იმის მტკიცება, რომ ყველაფერი რიგზეა. ნუ ყველაფერი რიგზე არ არის. კი, გამონდინარე არ არის ყველაფერი რიგზე, რომ ეს ადამიანები არიან ავტორიტეტული ფიგურები, არიან საკმაოდ ესეთი ძლიერი რესპუბლიკური შტატების წარმომადგენლები, როგორიცაა ტექსასი, ლუიზიანა და ბევრი სხვა,
და მასი განცხადებები ყურად უნდა იქნას მიღებული ხა. გიორგი, აი მან კონტექსტში ხში, აი ჩვენ დღეს ნახეთ ირაკლი კობახიძის კომენტარი აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით. ირაკლი კობახიძემ თქვა, რომ ეს დაბალი რანგის დოკუმენტი ასე მოიხსენია და რაც მთავარია, მან თქვა, გაუსვა ხაზი იმას, რომ კონკრეტულად ბიძინა ივანიშვილის სახელი ამ დოკუმენტში მოხვდა ლობისტების დახმარებით, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა აფინანსებს. ეს იყო მისი კომენტარი. კონკრეტულად ლობიზმის შესახებ გვინდა კითხოთ და რამდენად რელევანტურია, არის თუ არა საერთოდ რელევანტური ამ შემთხვევაში კონგრესმენების დამოკიდებულებების დაკავშირება ავტომატურად ნაცმოძრაობების ფინანსებთან და მოკლედ აი ამ საკითხთან დაკავშირებით გვაინტერესებს თქვენი პოზიცია. დიახ, ლობიზმი ხა საკმაოდ აქტიურად ხდება საერთოდ შტატებში, მაგრამ ხა ну, ცოტა რთული სათქმელია. ანუ ლობიზმი ისეთ რისი უარყოფა ხდება, რომ რაღაც გარკვეული პრობლემები არსებობს. ანუ და ამას რომ თავი დავანებოთ, ხო, მოდით აქედან შევხედოთ. რაღაც გადახდილი თანხის სანაცვლოდ, ხო, ამდენჯერ გადახდილი თანხის სანაცვლოდ, ხო, 3-15 ადამიანი ცოტა არ არის, ანუ რეალურად საკმაოდ დიდი massa არის, ასე რომ ვთქვათ, წარმომადგენლობის პალატის და თუ ტედ კრუს ავიღებთ, ნუ სენატის სენატში საკმაოდ ისეთ გავლენიანი ფიგურაა, ხო? მაგალითად, ეხა ტრამპის იმპიჩმენტი რომ მიმდინარეობდა, ხო, ტედ კრუზი იყო ერთ-ერთი დამცავი ფარი ამ იმპიჩმენტში დონალდ ტრამპის და მას ეხა ასე თუ ისე ეთქმის რაღაც და აქედა გამომდინარე ლობიზმზე გადაბრალება, ნუ ყოველას აქვს თავისი აზრის გამოთქმის უფლება. უბრალოდ მე ვფიქრობ, რომ არ დააყენებდნენ ესეთი რანგის ადამიანები ორი სახელმწიფო შორის ურთიერთობას მარტო ესე ლობიზმში აღებული ფულით, ასე მარტივად რო თქვა, ну ჩემი აზრი ყოველ შემთხვევაში ასეთია და ფულის გარდა რო სხვა ინტერესი არ იყოს ამ ურთიერთობაში, თულად წარმომიდგენია. ამიტომ ერთია თუ რა განცხადებები გაკეთდა კონკრეტულად მართველი გუნდის წარმომადგენლებისგან, ჩვენ ნახეთ ძირითადად უმნიშვნელოდ დაბალი რანგის განცხადებად და დოკუმენტად შეფასდა ყოველივე და რა თქმა უნდა ლობისტებთან იყო პირდაპირ კავშირზე მითითება, თუმცა მეორეა როგორ გამოეხმაურა ამ ფაქტს ოპოზიცია, რა განცხადებები გაკეთდა და საინტერესოა როგორ წინასაარჩევნო პერიოდია და როგორ აისახება ყოველივე ოპოზიციურ პარტიებზე და ოპოზიციის წევრებზე. ეხ მე როგორც ნახე, ერთითმა ლიდერმა განაცხადა, რომ ეს პირდაპირ ნიშნავს, რომ ხელისუფლება უნდა წავიდესო. ნუ ეხა ეს უთა ესეთი თული აღსაქმელი და თული სათქმელია, ძალიან რთულია ესეთი პოზიციის დაჭერა, არანაირიც რა მოხდება არჩევნებზე და მეც მიჭირს ეხა ამაზე საუბარი. უბრალოდ როგორც წეგან აღნიშნე, ხომ, არის რაღაც ფრთა, მოკლედ, ესე იგი კონგრესში, რომელიც უფრო მეტად დაუჭერდა მხარს კაც ქართული ოცნების ძალაუფლების შეკავებას, ანუ გაწონასწორებას, რაც ამერიკაში ძალაუფლების შეკავება გაწონასწორების მექანიზმი მოქმედებს ძალიან ისე აქტიურად და წარმომადგენლობით პალატაში არ არიან რესპუბლიკელები უმრავლესობაში, არიან დემოკრატები და მათ სურთ, რომ საქართველოშიც უფრო ღია და დემოკრატიული იყოს მართლობა. აქედან გამომდინარე, მათ ძალიან აწყობთ, რომ ოპოზიცია იყოს ძლიერი, ოპოზიციის სიძლიერე, ხო, ჩვენი მოკავშირეებისგან აღიქმება როგორც დემოკრატიისკენ წინ გადადგმული ნაბიჯი. აქედან გამომდინარე, ნუ ოპოზიციის მოლოდინი რომ შეიძლება ეს ხელისუფლების ფლას ნიშნავდეს, ძალიან რთულია ამის ამაზე კომენტარის გაკეთება, მაგრამ მე პირდაპირ ვამბობ, რომ ჩემი აზრით ოპოზიციის შედარებით გაძლიერებას მინიმუმ დაუჭერენ მხარს და უჭერენ კიდეც ალბათ. აი, ბოლო შეკითხვით გადმოვა თქვენთან და ერთგვარად შევაჯამოთ. ჩვენ ვისაუბრეთ იმ საფრთხეებზე, რომელიც შეიძლება ჩვენი ქვეყნა თუნდაც ავტორიტეტის თვალსაზრისით შეექმნას. ოღონდ კითხვა ჩემი ეხება შემდეგს. თქვენ ასევე აღნიშნეთ ტრამპის ადმინისტრაცია, ვსაუბრობდით რესპუბლიკელებზე. ჩვენი ხელისუფლების მხრიდან, სახელმწიფოს ხელისუფლების მხრიდან მსგავსი ტიპის განცხადებები, აი რომელი პოზიციის ლიდერების განცხადებებზე მაქვს მესაუბარი, შეიძლება თუ არა გახდეს იმის მაპროვოცირებელი, რომ ტრამპის ადმინისტრაციამ ჩვენი მთავრობის მიმართ კონკრეტული სანქციების გატარება დაიწყოს, ან რაღაცა ფორმით გამოხატოს უკმაყოფილება და ასეთი ტიპის ფორმატი, მე მაქვს ესეთი კითხვა პასუხზე მაქვს საუბარი, მათთვის იყოს მიუღებელი როგორც პარტნიორის მხრიდან არაკეთილ მოსურვე ჟესტი. დიახ, ну ზოგადად მე ვფიქრობ, რომ ქართლ-ამერიკული ურთიერთობა ასეთი თუნდაც ასეთი წერილების მიხედვით და არ უნდა დადგეს კითხვის ნიშნის ქვეშ, ამას ვაკეთებ, ამ გათხოვებას ვაკეთებ, ანუ არამხოლოდ ჩემი შეფასებით, არამედ დოკუმენტის შესაბამისად და რატო დოკუმენტში წერია, რომ საქართველო არის აბსოლუტურად სტრატეგიული მოკავშირე შეერთებული შტატების, საქართველოს მიმართ 2018 წელს ძალაში შევიდა სამხედრო დახმარების მთელი მონაკვეთი და რომელიც ითვალისწინებს სამხედრო რა ვქვია გადამზადებას, ასევე საქართველოს უკრაინის მიმართ სხვა სამხედრო დახმარების პაკეტები, რომელიც ახალი ბიუჯეტით იქნება გათვალისწინებული და
ყოველი ეს რაც წერია ამ დოკუმენტში, ანუ როგორც ამ დოკუმენტის ნაწილი, მე ვფიქრობ რომ თავად საქართველო არ უნდა დაზარალდეს როგორც მათი გადმოსახედა, ანუ არ დაზარალდება ჩემი აზრით. თუმცა ანუ კონკრეტული ადამიანების მიმართ მათ ნუ აქვთ პრეტენზია და უნდათ ოპოზიციის გაზრდება ალბათ გარკვეულწილად, იმიტომ რომ თქვათ მათი აზრით დემოკრატიის შესაძლებლობა და ხარისხი უფრო მოიმატებს. ხოლო საქართველოს სანდოობის საკითხი იმის გამო რომ აი დოკუმენტში მოხსენებულია საქართველოს ბეურჯერ და ნახსენებია რომ საქართველოს მიმართ უნდა გაგრძელდეს დახმარება, პირიქით უნდა მოხდეს ესე იგი მისთვის უფრო მეტი დახმარების მიცემა, რომ მან გაუძლო სტრესს და წნეხს რუსეთისგან, ხო? ანუ ეს მაფიქრებინებს იმას, რომ ცალკე საქართველოს როგორც სახელმწიფო სუვერენიტეტს, ხო, გარკვეული კითხვები არ უნდა გაუწეს ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან. დიდი მადლობა გიორგი, რომ იყავით დღეს ჩვენ სტუმარი. მაყურებელს შევახსენებ, გიორგი ლაბაძე, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მაგისტრანტი, ამერიკანისტი იყო ჩვენ სტუმარი და მიმოვიხილავდით მორი გზავნილ კონგრესმენების მხრიდან. ჩვენ ვამშვიდობებით გიორგის წარმატებებს უსურვებთან და გადავიდეთ შემდეგ თემაზე. ბუნებრივია, პანდემია აქტუალური საკითხია და პანდემიამ ჩვენს ყოველდღიურობაში ძალიან ბევრი ბარიერი შექმნა. ასევე თუ უფრო ცალკე წავალთ კონკრეტულ მიმართულებებს შეუქმნა პრობლემა, ამჯერად კულტურაზე გვექნება ჩვენ საუბარი. ივანე, გასული გადაცემების განმავლობაში სხვადასხვა მიმართულება მიმოიხილეთ, ამჯერად თუ დადგა კულტურას და კონკრეტულად შემოქმედებით ინდუსტრიებს შევხედოთ, თუ როგორ აისახა პანდემია ამ მიმართულებებზე. ლევან გელიაშვილი იქნება ჩვენ სტუმარი, არტ მენეჯერი. ლევან ჩვენ სტუდიის სტუმარია დღეს და შემოგვერთდება. მოგესალმებით. მადლობა, ჩვენ სტუმარით. დიდი მადლობა, რომ მომიწვიეთ. მადლობა, რომ მოხვდით და მნიშვნელოვან თემაზე ვსაუბრობ. ფაქტობრივად ცდილობთ არ დავტევტო სფერო, რომელიც ასე თუ ისე COVID პანდემიამ შეარყია და ძალიან ბევრი ბარიერი შეუქმნა ბუნებრივია იქ მოღვაწე ადამიანებსაც. პირველი ჩვენ დავიწყოთ, რა არის ეს ბარიერები, რომელიც COVID პანდემიამ გამოიწვია ამ სფეროში და საინტერესოა ვისაუბროთ რეალურად შემოქმედებითი სფერო მისთვის განსხვავებულ ვითარებაში ამ ბარიერებზე რა ტიპის რეაგირებას ახდენს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა ამ თემის წამოწევისთვის. ჩვენ დავიწყოთ იქიდან, თავიდან როგორ დაიწყო ეს ყველაფერი. მივიღეთ, რაც მივიღეთ, დღეს რა რეალობაც გვაქვს, გამოცხადდა საგანგებო, შევაჩერეთ ყველანაირი აქტივობა კულტურული და პირველ რიგში გავაკეთეთ, გადავწყვიტეთ მე და ჩემო პარტნიორმა ნინომ ციტლანაძემ შეგვექმნა შემოქმედებითი ინდუსტრიების გამოწვევების ესეთი ჯგუფი, სადაც გავაერთიანეთ სხვადასხვა კულტურის მენეჯერები, ფესტივალების ორგანიზატორები და ასე შემდეგ და ასევე არიან სამინისტროს აჭარის განათლების კულტურისა და სპორტის სამინისტროდანაც ადამიანები, მერიიდანაც და საქართველოს მთლიანად სხვადასხვა თქვათ საჯარო სექტორებიდან. ლევან ბოდიში, თქვენ ამ პლატფორმის ფარგლებში კვლევას კი დაიწყეთ და როგ ვითხრათ უფრო დეტალურად ამაზე? ამაზე ვსაუბრობ. მე მგონი ერთადერთი ჯგუფი ვართ, რომელმაც გავაკეთეთ კვლევა. ამაში ასევე ჩართული იყო ელენე მეჩიტოვა და ზვია დელიზიანი, 4 ადამიანმა შევადგინეთ, შემდეგ გავავრცელეთ, შემოგვერთ და შემოქმედებით საქართველო, ასე ვთქვათ, მათაც გავავრცელეს და მოიცვა საკმაოდ კარგი არეა, ასე ვთქვათ, ონლაინ სივრცე. მივიღეთ ესეთ შედეგი, ძალიან ბევრი სიგნალური კითხვებიც იყო, ამიტომ მე შემიძლია ეს გამოგიგზავნოთ და გავავრცელოთ კიდევაც, ჩვენ გავრცელებული გვაქვს ჯგუფშიც და ყველას გავუგზავნეთ აბსოლუტურად, ვინც დაინტერესდება შეუძლებთ მომწერონ ან ნახონ შემოქმედებითი ინდუსტრიების გამოწვევები ესეთ ჯგუფი, გაწევრიანდნენ. პირველი დარტყმა მიიღო ფესტივალებმა და შემდეგ მოდი სხვადასხვა სფეროები აქტივობის მიხედვით. Ну, ერთ-ერთი ძირითადი არის кино, ფესტივალები და ასე ვთქვათ, საშემსრულებლო, რაც დაიხურა ყველაფერი. ასევე იქ არის ძალიან საგანგაშო მონაცემი, სადაც 45%-მდე არის ადამიანები, რომლებსაც ალტერნატიული შემოსავალი არ აქვთ. ანუ მარტო გქონდათ წყარო კულტურული საქმიანობიდან, ანუ ხელოვნებით იყვნენ დაკავებულები, ანუ სხვა კულტურის სფეროებთან შემოქმედებითი ინდუსტრიების რაღაც ნაწილში იყვნენ და იქედანაც ძალიან ცუდი ასე ვთქვათ შედეგები გვაქვს. გამოდის, რომ ფაქტიურად ადამიანები აუცილებელი მინიმალური შემოსავლის გარეშე დარჩნენ დღეს. აი ეს მაქს საკითხში ზუსტად გვაინტერესებდა დღეს საუბრობდით გადაცემამდე. ყოველთვის არის, როდესაც სახელმწიფოზე გვაქვს საუბარი, აგრიცხვის პრობლემა. მე გულისხმობ იმას, რომ ადამიანები, რომლებსაც ჭირდებათ მხარდაჭერა, ჩვენც უნდა იყოს ხილული კონკრეტულად, ვინ დაკარგა, ვისად მუშაობდა,
აქვს თუ არა ალტერნატიული შემოსავალი, რა ტიპის სოციალური მხარდაჭერა აქვს თუნდაც. აი, ამ კლუბში თქვენ გაქვთ კონკრეტული ციფრები. საინტერესოა სახელმწიფოსთან მიმართებაში თქვენ თუ ქონიათ რაიმე ტიპის კომუნიკაცია შესაბამის ორგანოსთან, რომ ეს კლუბის პრეზენტაცია ქონდა და წარგედგინათ ანგარიშები და მასთან ერთად შეგედგინათ თუნდაც კორონას ან პოსტკორონის კრიზისის გეგმა. მადლობა ამ კითხვისთვის, იმიტომ რომ აი ზუსტად ეს არის მნიშვნელოვანი, სადაც გავიჭედეთ. ანუ რეაქტიურად ადამიანებმა გავაკეთეთ კვლევა, აქტიურად მოიცავეთ ეს არეა ონლაინ სივრცე, რაც შეგვეძლო ასე პროექტების, რაღაც პროექტების ადაპტირებაც დაიწყო და არის მაგის მაგალითები, თუ დრო თუ გვექნება მე ვისაუბროთ და რა ხდება მაგალითად ავიღოთ აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროსთან. მოკლედ გავიდა რაღაც ერთი თვე, თვენახევარი რაღაც დრო, სადაც არანაირი კონტაქტი არ ისმის. არ გვეკონტაქტებიან, არაფერი არ ხდება და ერთ დღეს გვიკავშირდებიან სამინისტროსთან, გვეუბნებიან, რომ შემცირდა ბიუჯეტი ფესტივალების და არც კი განხილვა არც კი ყოფილა რა გამოწვევის წინაშე ვართ ჩვენ თვითონ ორგანიზატორები თუნდაც ლოკალურ დონეზე. იყო მცდელობა შემდეგ რომ დავკავშირებოდით, ანუ სხვადასხვა დისკუსია მოიწყო ონლაინ პლატფორმების მეშვეობით, სადაც მოიწვიეს ეს ადამიანი, იმიტომ რომ ჩვენ ღიად დავიწყეთ სხვადასხვა მედიის საშუალებით საუბარი, რომ ისინი არაფერს აკეთებდნენ, იმდენად პასიური და იმდენად ვთქვათ კედელი იყო, რომ არნერი კავშირი არ იყო და არავინ არ გკითხა რა გჭირს, რა დღეში ვართ და არიან და იციან ის კლავას ანახი ექნებათ, რაც გავაკეთეთ. და ჩვენ ამ კლავასაც არ უნდა ვაკეთებდეთ, იმიტომ რომ ჩვენ არ ვართ ის გუნდი, რომელმაც შესაძლოა ოფიციალურად მის პროფესია არ არის ეს კლავა. ეს არის ჩვენი ინიციატივა, ჩვენ თვითონ დავინახოთ და სამინისტროს არ უნდა გაეკეთებინა ეს, არ უნდა დავკავშირებოდა ჩვენ და ეკითხა თქვენ რა შვებით. არნერი კომუნიკაცია ორჯერ ვარ თქვენს დისკუსიაზე, რომელიც ნეიტრალურმა მხარემ დააორგანიზა და არჩაერთნენ და სულად ვაკუუმში ვართ. აი ახლა გამოაცხადეს თავისუფალ პროექტებზე მიღება და ველოდებით ისევ დაპირებულ ფესტივალების ბიუჯეტის, ასე ვთქვათ, დაპირებულ კონკურსს, რომელიც ჯერ არც კი გამოცხადებულა, შეაჩერეს პანდემიის საგანგებოს დაწყებამდე, უბრალოდ დასრულდა დედლაინი და შემდეგ ისე მოხდა, რომ ყველაფერი გაჩერდა და არანაირი კავშირი არ ქონია. ლევან, კომუნიკაციის პრობლემა აღმოჩნდა, თავი გაქვთ მზაკვლევა, გახვედით კონკრეტულ შედეგებზე, თუმცა სამინისტროებთან კომუნიკაციის და დაინტერესების პრობლემა რეალურად არის. ესე ვიტყვი, ბოდიში შეგაწყვეტინებ, რომ მე რა კვლევაც მაქვს, თქვათ, ხელშიაც მიჭირავს. სამინისტროს კი მივიცემ ამას, თქვათ, და ეს თავისუფალ დევს ინტერნეტში და ყველა შეუძლია აიღოს, მაგრამ თვითონ არ უნდა გააკეთოს, ეს არის კითხვა. ან თვითონ უნდა დაინტერესდეს. ზუსტად ამას შეეხება ჩემ შემდეგი კითხვა, გამოქვეყნა ანტიკრიზისული გეგმა, რომელიც არაერთ სფეროს მოიცავს. რამდენად არის ამ მიმართულებებში კონკრეტულად კულტურა და სხვადასხვა დარგი გათვალისწინებული? რამდენად აქვს? როდესაც ჩვენ მოიხსენიებთ გართობას შემოქმედებით სხვადასხვა საქმიანობებთან და კულტურასთან, ხელოვნებასთან, ეს ცოტა არასწორი, ცოტა არა და არასწორია. რადგან როდესაც გადაგვაქვს ის სფერო, რომელიც შეიძლება ძალიან დიდი ჯერ ერთი დარტყმის წინაშე და მეორე დიდი ძალა არის ტურიზმის. გართობაში გადაგვაქვს უბრალოდ, აი ეს არის დიდი შეცდომა. რაღაცნაირად უნდა გავაანალიზოთ, რომ ღვინოსთან და დასალევთან და სუფრასთან ცეკვა და სიმღერა მარტო არ არის ხელოვნება. აქ არის ძალიან დიდი კატეგორიები, აქ არის ძალიან საჭირო კატეგორიები, რომლებიც სჭირდება საზოგადოების, რომ აღიზარდოს. ჩვენ ხომ არ ვართ მარტო, არ მინდა სიტყვა დოლგარმონი ვიხმარო, მაგრამ ესეთი ერი არ ვართ. ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი ისტორია და შეგვიძლია ისეთი კონკრეტული სასარგებლო და საჭირო პროდუქტების, ესე ვიტყვი, შექმნა, იმიტომ რომ დღეს თანამედროვე სამყაროში ვართ. ასევე უნდა დავიწყოთ ფიქრი, როგორ გავხდეთ გაყიდვადები. მარტო ტურისტის ჩამოსვლა და გართობაში ეს გადატანა კაზინოებთან შემოქმედებით სფეროებს არ შეიძლება, ეს არის დამანგრეველი ფაქტორი. ლევან, აი მაგ საკითხთან დაკავშირებით მე მახსენდება თავრობის პრიორიტეტები, რომელიც 2025 წლისთვის იყო, აი სწორედ კულტურისა და შემოქმედებითი საქმიანობის წახალისების თვალსაზრისით. აი საინტერესოა, ეს პრიორიტეტები ბუნებრივია თქოს რომ არის პრიორიტეტი, თუმცა დაწერილია იმის გამო რომ უნდა იყოს დაწერილი. თუმცა მან არის მეორე საკითხი, ლევან, რამდენად მნიშვნელოვანია, აი მაგთკენ მიყავდა საუბარი, რამდენად მნიშვნელოვანია ეს ფინანსური სტაბილურობისთვის და რა რეალური მოცემულობა შეიძლება შექმნას ჩვენს ქვეყანაში ეკონომიკური თვალსაზრისით. ბუნებრივია, მე საუბარი არ მაქვს მხოლოდ რაღაც ერთჯერადი საკითხებზე, მე მაქვს მრავალწლიან ფესტივალებზე, თუნდაც არ მხოლოდ ფესტივალებზე, არამედ ზოგადად კულტურულ შემოქმედებით საქმიანობაზე.
რომელიც გამოიღებს შემდეგ სხვადასხვა მიმართულებით. პირველ რიგში ვთქვათ ისიც, რომ არსებობს ვთქვათ დაკონსერვებული და არსებობს რაღაცწილად კომერციული შეიძლება გახდეს. არის ანუ კატეგორიები, რომელიც უნდა შეინახოს სახელმწიფომ და გაუფრთხილდეს და ესეც გარკვეულწილად მე ყიდის შენს ვთქვათ ტურიზმი იქნება სხვადასხვა მიმართულებით გაყიდი ამას, მაგრამ არის და შესაძლებელია იგივე ფესტივალებზე როვისაუბროთ, შესაძლებელია ამის ისე განვითარება, რომ დღეს და ხვალ ასე გახდეს რაღაცწილად მომგებიან დავითვალოთ რამდენი ადამიანი ჩამოვიდა თუნდაც ტურისტი უფასო რომ იყოს ეს და დაფინანსებული სახელმწიფოს და ეს ბევრი შემთხვევა იყო გვახსოვს როცა დიდი კონცერტები იმართებოდა ბევრი ტურისტი ჩამოდიოდა და ის კონკრეტულად გიბრუნებს ტურისტი უკვე ითვლება თითოეულ ადამიანზე და საშუალოდ რამდენს ხარჯავენ და შემდეგ იცი რომ ფესტივალმა შეიძლება ბილეთი არ გაყიდა მაგრამ მთლიანად ამ ტურისტმა რომელიც დაინტერესდა და ჩამოვიდა შემოგიტანა უფრო მეტი თანხა ბიუჯეტში და ასევე მთავარი გამოწვევა არის პიროვნული გემოვნება. ჩვენ შეიძლება რაღაც გვიწერია დოკუმენტი, სტრატეგია, მაგრამ მე ვხედავ, რომ პიროვნებები გემოვნების მიხედვით საზღვრავენ, რა არის საჭირო ქვეყნისთვის და არა იმ გეგმის მიხედვით, რაც შეიძლება სხვა თანამედროვე, ვთქვათ, ევროპულ ქვეყნებთან დაგვაახლოს. ან თუნდაც ბაზრის კვლევით და საჭირო ქვეყნებს. ანუ არ იციან კონკრეტულად რა არის საჭირო და რა არის კარგი სიტყვა, არის ეს სიტყვა უნდა მოგვდეს, ეს კარგია, ან ეს ცუდია. დავასაბუტოთ დავიანგარიშოთ რა არის მომგებიანი, რა არ არის მომგებიანი, რა გვჭირდება კონკრეტული ანალიზი უნდა მოხდეს ამას. ლევან, როგორ წარმოგიდგენიათ, როგორ შეიძლება დაიძლიოს არსებული კრიზისი და როგორ შეიძლება ადაპტირებული თუ თავისი ორიგინალური ვერსიით დაბრუნდეს ის ხელახლა გაიღვიძოს, ასე თქვა ჩამოქმედებით მა ინდუსტრიებმა, როგორიც იყვნენ, რასახეთაც იყვნენ პანდემიის დაწყებამდე. თლიანობაში ამაზე ვერ ვისაუბრებ მარტო მე, ამას დიდი ჯგუფი სჭირდება, მაგრამ პირველი რაც ბევრ მედიაში თქვი, ეს არის რომ უნდა გამოცხადდეს სასწრაფოდ მცირე გრანტები, გამოცხადდეს საშუალო გრანტები, რომ ადამიანები დასაქმდნენ, არ იყვნენ, არ მინდა თქვა ეს სიტყვა, შემოსავლისგან მშვიდები არ უნდა იყვნენ, ხელოვანები, მუსიკოსები, ისინი უნდა დავასაქმდნენ. პატარა გრანტების საშუალებას მისცემ ასე ვთქვათ სამინისტროებს და ქვეყანას, რომ დიდი ფული, როგორც სხვა ქვეყნებმა გამოყვეს დიდი ბიუჯეტი, ამის საშუალება ვიცით რა არ აქვს. ჩვენ პირიქით ფესტივალებს ჩამოაჭრეს თანხები და კულტურას ჩამოაჭრეს თანხები. ამიტომ უნდა მოხდეს იმ თანხის ისე გენერირება და შექმნა პატარ-პატარა გრანტების, რომ ყველა დასაქმდეს და ყველამ შეძლოს გადატანა ამ დამანგრეველი შედეგების, რაც შემდგომ უფრო გვექნება. იმიტომ რომ თუ ადამიანმა ჩაიქნია ხელი და დაკარგა мотиваცია და ყველაფერი, ის წავა და ჩაულებრივ ადგება და დაანებებს თავს იმის კეთებას, რაც ისეთ ენთუზიაზმზეა თითქმის აწყობილი საქართველოში. ანუ არავინ არ ელოდება ხელოვანი როცა იტყვის რომ მე ვარ ხელოვანი, გაანალიზებს ამას ხო, როგორც ხდება რომ აი პროფესიაზე მშობლები გეუბნებიან რომ არ გინდა, ნუ იქნებ იქე მეორე პროფესია აირჩიო რაღაც, იმიტომ რომ ეშინიათ შემოსავალი არ გექნება და ამას როდესაც რისკზე გადიხარ ხო, ესეც გმირობაა. და კიდევ სახელმწიფო როდესაც გივიწყებს, ეს არის კატასტროფა. აი ლევან მაქსარიდან დაკავშირებით კიდევ ერთი იყო, შემოქმედებითი საქართველო გვახსოვს, შემდეგ უკვე საუბარი იყო კულტურის ეროვნულ ფონდზე, სადაც 50 მილიონ ლარამდე იყო საუბარი დაფინანსება, თუმცა მაგაც იყო ბუნდოვნობა იმ თვალსაზრისით ამ ფონდის მიზნების შესახებ, ზოგადად სტრატეგიის შესახებ, ასეც ახლა თქვენ საუბრობთ, ანუ ეს უნდა შექმნილიყო ჯგუფების მიმართ, რომელიც ამ მიმართულებით საქმეებს. საინტერესო შემდეგი რამ, ერთი საკითხი ვისაუბრეთ სახელმწიფოზე, რომ სახელმწიფოს აქვს ამის ვალდებულება, რომ შესაბამის ჯგუფებს ფინანსურადაც დაეხმაროს და მინიმუმ სტრატეგია შექმნას, რომელიც იქნება შედეგზე ორიენტირებული. მაგრამ თავად ფესტივალების და იმ ადამიანების თქვენი სახით სახელმწიფოს გარეშე როგორ წარმოგიდგენიათ, რა ფორმით წარმოგიდგენიათ, რომ შეინარჩუნოთ, თქვათ, ის შედეგები, რომლებიც გასულ წელს რაღაც კონკრეტულ ფინანსურ მხარდაჭერით შეძლეთ. არსებობს თუ არა სხვა სახის დონორები, იქნება ეს ბიზნესი იქნება, თუ აი ამ მიმართულებით რას გეტყვით, საინტერესოა. სამწუხაროდ ბიზნესიც ისეთ პრობლემებში არის და ისეთ გამოწვევები აქვს, ძალიან ბევრი კომპანიები იხურება და სტარტაპებზე ხო საერთოდ ზედმეტია საუბარი, ძალიან სუსტია სტარტაპი და მას ცალკე გაფრთხილება სჭირდება და სხვა თემა არის. რაც შეეხება თქვათ ადაპტირება შეიძლება, მაგრამ ის შედეგი რომ მივიღოთ წელს ეს არ გამოა. სახელმწიფო მხარდაჭერის გარეშე ვერაფერს ვერ იზამ, მაქსიმუმ თქვათ განათლებას დავუთმობ, პატარა აქტივობებს დაგეგმავ, რომელიც თქვათ შეიძლება კონკრეტულმა პატარა დონორებმა ან
ისევ ორგანიზაციებმა, რომლებსაც აქვს პასუხისგებლობა, თქვათ, ისეთი, რომ დაეხმაროს კულტურას, ისე, რომ აი ესე ადგეს ხო ყველა და დიდი ფესტივალები, როგორიც თბილისში სტარდება და აქაც სტარდება, ფინანსურად ვერ გაკეთებს. ჩვენ ძალიან ცოტა დრო გვაქვს სამშენებლო სტუმართა გადავალთ, თქვენ ასევე თქვით თქვენი კონკრეტული აქტივობების შესახებ, რაც ელოდება, მოკლედ რეგიონში და არა მხოლოდ აი ამ შესახებაც 1-2 სიტყვით რა გითხრათ, თუნდაც არტოპის შესახებ და სხვა ბევრი პროექტის შესახებ. თუ თქვა სხვა მიმართულებები გადავიდნენ დისტანციურად მუშაობაზე, დისტანციურად სწავლებაზე, რამდენად რეალური და რამდენად შესაფერისი შეიძლება იყოს აი კონკრეტულად შემოქმედებითი ინდუსტრიებისთვის. გააჩნია პროექტს პირველ რიგში, მაგალითად დიდ ფესტივალს, რომელიც არის ინსტიტუციაში და ბევრი ადამიანების შეკრებას ისახავს მიზნად, ეს რთულია, მაგრამ განაცლება გამოფენები და ასე შემდეგ შეიძლება რომ ამ ორგანიზება მოხდეს და ჩვენი პროექტი არტაპ ქუჩის გალერეა ტალინში უკვე გაიხსნა გამოფენა ჩვენი თბილისის ფაბრიკაში და 15-დან გველოდება ესტონელი მხატვრის, ილუსტრატორის და ანიმატორის გამოფენა ბათუმშიც, ანუ 15 ივნისიდან შეგვიძლია უკვე ვიხილოთ აქტივობა ქუჩაში. იმიტომ რომ პროექტი უკვე ისეთივე ფორმით იყო დაგეგმილი თავიდანვე, რომელსაც საერთოდ არ გაუჭერდა 80 ხანი გაჭერდა და მერე გააგრძელა მუშაობა. მაგრამ არის პროექტები, რომლებიც ვერ მოახერხებენ გადასვლას. ჩვენ წარმატებების გისურვილად ბუნებრივია, არ მხოლოდ თქვენ, არამედ ამ სფეროში მოღვაწე თითოეულ ადამიანს და იმედია სახელმწიფო, რომელსაც ჩვენ შევცავთ. უფრო მეტად დაფასებული უნდა იყოს და არ უნდა იყოს მსგავსი პრობლემები, მხოლოდ ხელოვანების წუხილები არ უნდა იყოს სამინისტროებისგანაც, უნდა იყოს აუცილებელი შემხვედრი ნაბიჯები, რა თქმა უნდა. ლევონ გელიაშვილი, არტ მენეჯერი იყო ჩვენი გაცემის სტუმარი, წარმატებას გისურვებთ და იმედია ჩვენს შევეცდებით მაქსიმალურად ამ ფორმით ინფორმაციული მხარდაჭერის ფორმითაც. დიდი მადლობა, ძალიან გვჭირდება თქვენი მხარდაჭერა, იმიტომ რომ ხმა მივაწვდინოთ იმ ადამიანებს, ვინც უნდა ცოტა პასუხისმგებლობით ეკიდებოდეს ამ საქმეს, თუმეტით არა. მადლობა, წარდას გისურვებთ, კარგად ზანდებოდეთ. ჩვენ კი ჩვენ უნდა გადავიდეთ მარიამ შემდეგ თემაზე, რომელიც შეეხება მენტალურ ჯანმრთელობას, ფსიქიკურ ჯანმრთელობას. ფსიქიკური ჯანმრთელობა პანდემიის დროს გახდა განსაკუთრებით აქტუალური. პანდემიამ ცხოვრების სტილის სრულად შეცვლა გამოიწვია არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში, მსოფლიოს უმეტეს ნაწილში. შესაბამისად სტრესი, შფოთვა, ყოველდღიური რუტინის ცვლილება დამატებით სტრესთან და დამატებით სირთულეებთან იყო დაკავშირებული. ჩვენ შეგვიძლია თემაზე ვისაუბროთ ჩვენ სტუმართან. სტუმარი ნინო მახაშვილი, ორგანიზაციის გლობალური ინიციატივა ფსიქიატრიაში, თბილისი ფსიქიატრი. იქნება ჩვენი გადაცემის სტუმარი, რომელიც პირდაპირ ეთერში Skype-ის საშუალებით გვერდება. გავიტანე ნინო საღამოშვიდობისა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის, როგორ გესმით ჩვენი? გამარჯობა, მშვენივრად მესმის, ეგარი რომ მეშინია არ გაწყდეს, რადგან ეს ტექნიკური სირთულეები ძალიან ხელი შემშლელია და მოდის ვიხდი წინასწარ, იმიტომ რომ ახლა შევეცდებით, რომ არ გაწყდეს, რადგან ძალიან მნიშვნელოვან თემაზე უნდა ვისაუბროთ. ქალბატონ ნინო, სანამ კონკრეტულად კვლევის ეტაპზე და კვლევაზე გადავალთ, ერთგვარად რომ შევაფასოთ, რა გამოიკვეთა პანდემიის პერიოდში განსაკუთრებით ფსიქიკური ჯანმრთელობის მხრივ, რა რეალობაა და რამდენად აღიარებულია, ასე ვთქვათ, ეს თემა საქართველოში? კარგი შეკითხვა, დიდი მადლობა. და მოვისმინეთ, ალბათ უკვე მაყურებელმა მსმენელმა იმდენჯერ გაიგო უკვე, რომ არც უნდა გამეორება, რომ ამ პანდემიას COVID-19 ძალიან მაღალი სიმძაფრის და ძალიან მრავალფეროვანი ფართო რანჟის სტრესორთა სისტემა მოჰყვა, რომელიც ინდივიდუალურ წყვილ, ოჯახის, რა ვიცი, სამეზობლოს, ქალაქის, სოფლის, ქვეყნის და მე ძალიან დედამიწის დონეზე, მოკლედ, გაურკვევლობა, შფოთვა და ზოგადად გადა, აი ჩვენ ვამბობთ, რომ კოგნიტური სქემების შეცვლა, ცვლილება გამოიწვია. ფაქტობრივად ეგზისტენციური კრიზისის პერიოდში ვიყავით და ვართ და ეხლა სწორედ ის პერიოდია, ის დროა, როდესაც პირველი გამკლავების, ასე ვთქვათ, მედეგობის ხანა გადის და ადამიანები იღლებიან, აი გადაწვის, პროფესიული გადაწვის, გამოფიტვის და იმ ფსიქიკური ჯანმრთელობის სიმპტომების აღმოცენების პერიოდია სწორედ. თუ პირველ თვეებში ბევრი სიმპტომი კი არის, მაგრამ ჩვენ მაინც რაღაცნაირად ცენტრირდებით და ორგანიზმი და ფსიქიკა პოულობს ძალას ამ შეცვლილ რეალობის რეალობასთან ადაპტაციისთვის, მერე თანდათან რაღაცები იცვითება და
ეს გაურკვევლობა მოგეხსენებათ გრძელდება, არ ვიცით, იქნება მეორე ტალღა, მესამე ტალღა, არ ვიცით, ქაოსია, ხო? ბუნებრივია ძალიან ცუდი მდგომარეობა, გაურკვევლობა არის ყოველთვის ყველაზე მძიმე თითოეული ადამიანისთვის. ჩვენ კვლევაზეც გვინდა გადავიდეთ, აი კვლევის ძირითადი მიზნების შესახებ რო გვესაუბროთ, რა საკითხებს მოიცავს ეს კვლევა, ვინ მიიღებს მონაწილეობას და რა ფორმა ექნება მას? ფაქტურით ეს კვლევა უკავშირდება სწორედ იმ შეკითხვას, რაც თქვენო კოლეგამ დასვა. ჩვენ ვატარმობთ კრიზისულ და პოსტკრიზისულ, ასე ვთქვათ, კონსულტაციას და უკვე ჩანს ძალიან მაღალი რანგის სიმპტომები, ეგრეთ წოდებული ამას ქვია გავრცელებული ფსიქიკური აშლილობები. თუ ჩავთვლით რო ვთქვათ, ძიმე ფსიქიკური აშლილობები როგორც ფსიქოზი, ერთი ვთქვათ ჯგუფია, გავრცელებული ფსიქიკური აშლილობები არის, რასაც ძველ ენაზე ვთქვათ ნევროზულ სპექტრს ეძახოდნენ. ეს არის დეპრესია, შფოთვა, პოსტტრავმატული სტრესული აშლილობა, ადაპტაციის აშლილობა და ასე შემდეგ. ჩვენ ხედავთ, რომ აი ეს სპექტრი არის ძალიან გამწვავებული, თუმცა რა თქმა უნდა ფსიქოზის მქონე ადამიანის მდგომარეობაც არ არის კარგი. უბრალოდ ეს გავრცელებული ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემები იმიტომაც არის გავრცელებული, რომ თითქმის ყოველას გვეხება. მეც, რაც არ უნდა ვიცოდე და რაც არ უნდა ყოველდღიურად ვთქვათ ვმუშაობდე ჩემ თავზე და ყოველას ძალიან მაღალი პრევალენტურობა აქვს ამ პრობლემებს და სწორედ ამას ხედავთ მომართვაში. და სწორედ რომ არ ვიყოთ, ასე ვთქვათ, შეცდომაში შეყვანილნი, რომ ვინც რეკავს ვთქვათ ჩვენ სერვისში მათ მდგომარეობას დავეყრდნოთ და ვთქვათ, რომ საქართველოში აღმოჩნდა, რომ ძალიან ბევრი ვთქვათ, არ ვიცი, პანიკური შეტევის გამწვავებები აქვთ ბევრს, ხო? ეს რომ არ ვთქვათ და მეცნიერულად მოვიპოვოთ მტკიცებულება, სწორედ ამიტომ დაიგეგმა საკმაოდ მაღალღირებული და საკმაოდ დიდი ონლაინ კვლევა. ვიტყოდი, რომ პირველია საქართველოში. ეს არის მთელი მოსახლეობის, ასე ეძახია, ეროვნულ კვლევას ვეძახით და ვიკვლევთ სტრესორთა სისტემას, ვიკვლევთ აი ისეთ აშლილობებს, რომელიც ჩვენი ემპირიული მონაცემით და ექსპერტული ვარაუდებით, არა მარტო ჩვენი, არამედ ჩვენი საერთაშორისო კოლეგიალური წრეების და თემისა, უნდა გამოჩნდეს. და ვიკვლევთ ასევე, როგორ უმკლავდებიან ადამიანები, რა სტრატეგიებს ხმარობენ, რომ ვთქვათ, ცოტა მაინც შეიმსუბუქო მდგომარეობა. ქალბატონო ნინო, თქვენ აღნიშნეთ, ეს იქნება პირველი ონლაინ ეროვნული კვლევა ჩატარებული. საინტერესოა, ვინ მიიღებს მონაწილეობას ამ კვლევაში, როგორ ვრცელდება, როგორ შეიძლება უფრო მეტმა ადამიანმა გაიგოს კვლევის შესახებ. ეს იქნება მოზრდილი, ეს არის ფაქტურად, დავიწყეთ 25 მაისს და პირველი რაუნდი 25 ივნისს დამთავრდება. ანუ ერთი თვე არის გახსნილი კითხვარი და ყველას, ვისაც აქვს წვდომა ინტერნეტიდან და ვინც 18 წლის ზემოთ არის, ანუ ვისაც ვინც მოზრდილი ადამიანია, ყველას შეუძლია მიიღოს მონაწილეობა. ჩვენ გავავრცელეთ კვლევის, ასე ვთქვათ, ლინკი, არ ვიცი ქართულად როგორ არის, Facebook-ის საშუალებით, ძალიან ბევრი პროფესიული ქსელის საშუალებით. ჯან თბილისის ოფისმა გავრცელა თავის პარალელურად ხედავთ ახლა ერთგვარ გზამკვლევს გადაფარვის სახით, თუ სად შეიძლება დაინტერესებული მოქალაქე შევიდეს, გადავიდეს ნულზე და მიიღოს კვლევაში მონაწილეობა. თქვენ საუბრის პარალელურად ამას ჩვენ ვადევნებთ თვალს. ქალბატონინო, მე მაქვს შემდეგი შეკითხვა, საინტერესოა, რა სახის მონაცემებს მოგცემს ეს კვლევა, რა შედეგებზე გაგვიყვანს, ეს შედეგი რამდენად რეპრეზენტაციული იქნება მთელი საქართველოს მასშტაბით და რაში დაგვეხმარება შედეგები ბუნებრივია? ძალიან კარგი კითხვებია, დიდი მადლობა ირაკლი ძვირფასო. ფაქტურად რის კვლევა კვლევისთვის არ გვინდა, ხო? ჩვენ მაგის ფუფუნება არა გვაქვს, რომ მხოლოდ კვლევარები ვიყოთ. გვაქვს ძალიან პრაგმატული მიზნები, რომ როდესაც დავინახოთ რა პროფილია ქვეყანაში, მეორე რაუნდსაც გავაკეთებ, რა თქმა უნდა, შემოდგომაზე იქნება, რომ ნახოთ რა იცვლება, რა დინამიკაა, რა ტენდენციაა, ხო? რა ტრენდია, როგორც იწყებენ, მცირდება პრობლემები, იზრდება პრობლემები თუ რა ხდება. როდესაც გვექნება ეს მონაცემების პრევალენტურობის კვლევა, მეთოდია ესეთი, ჩვენ უკვე შეგვიძლია, რომ ვესაუბროთ ჯანდაცვის სამინისტროს და ყველა შესაბამის უწყებას იმის შესახებ, რომ
საჭირო გამართვა და უყოვნებლივ გამართვა შესაბამისი სერვისებისა, რადგანაც თუ დროულად ჩავერევით, დროულად ვიპოვით და ჩავერევით, შეიძლება შეჩერება, შენელება, შემცირება პრობლემების ტვირთისა. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით მოდელი, რომ თითქმის ყველას არ არსებობს ადამიანი, ვისაც არ აქვს პრობლემა ფსიქიკური ჯანმრთელობისა, ყველას გვაქვს ეს პრობლემა. უბრალოდ როდესაც ეს პრობლემები და ნიშნები უფრო მძიმდება, უფრო მრავლდება, თანდათან გვიშლის ხელს ფუნქციონირებაში, აი შეიძლება ვილაპარაკოთ უკვე არა კლინიკურ მდგომარეობაზე. და სწორედ აი ამ დროს თუ ჩავერევით, ხო, უკვე პრევენციას ვაკეთებთ კლინიკური მდგომარეობებისას. უფრო მეტი რეალური ამბავი და რეალური ისტორია გვეცოდინება. ქალბატონინო, თქვენ აღნიშნეთ, რომ ეს არის 25 მაისიდან 25 ივნისამდე არის კვლევის პირველი ეტაპი. მეორე ეტაპი როდის არის დაგეგმილი და იქნება ის სახეცვლილი, თუ მიზანი და შედეგი, რაზეც ქსურთგასვლა, იქნება იგივე? არა, ზუსტად იგივე კითხვარი ჩატარდება ერთი და იგივე მეთოდოლოგიით. მეორე რაუნდი 25 სექტემბერს დავიწყებთ და სპეციალურად კიდევ მოგმართავთ. იქამდე უკვე გვექნება წინასწარი მონაცემები, თუ რა ხდება საქართველოში, რა პროფილია, მაგალითად სხვა ქვეყნების მონაცემები ვიცით, რომ ძალიან მაღალია, მაგალითად პოსტტრამული სტრესული აშლილობა, იგივე ჩინეთში, თქვათ იტალიაშიც ამბობენ, რომ ეს აშლილობა უმვითარდება იმათაც, ვინც თვითონ მძიმე თავათი იყო, რადგანაც ამ აშლილობაში ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ ძალიან ღრმა სიკვდილის შიშთან ასოცირებული გამოცდილება. ასე რომ, აი გვინტერესებს რა არის პროფილი იმ პრობლემებისა, რომელსაც ჩვენი საზოგადოება განიცდის. მეორე რაუნდი მოგვცემს ცვლილების შეფასების საშუალებას და ამ ორ რაუნდს შორის გვექნება ეგრეთ წოდებული ბუდობრივი კოჰორტული კვლევა, უკაცრავად ძალიან მეცნიერულად თუ ვსაუბრობთ, სადაც ადამიანები თუ დაგვიტოვებენ თავიანთ მისამართ ტელეფონის ნომერს, იმეილის მისამართს, ხო, ჩვენ შევძლებთ რომ გავადევნოთ აი კონკრეტულ ადამიანებს და უკვე კონკრეტული ადამიანის დინამიკა დავინახოთ, როგორ მოდის. ქალბატონინო, აი სწორედ მაგ საკითხისკენ მიდიხართ, ბოლო კითხვით გადმოვა თქვენთან თან შევაჯერებთ. ჩვენ ვსაუბრობთ იმის შესახებ, რომ COVID პანდემიამ საერთოდ ახალი რეალობა შექმნა, ამასთან ახლდა ძალიან ბევრი სტრესი, შფოთი თუ სხვა გამოვლინება, თქვათ ფსიქიკური ჯანმრთელობის შეფერხების თვალსაზრისით. ჩვენ გვაინტერესებს, რა ფსიქოლოგიური სერვისები არსებობს და ზოგადად რაზე ექნება წვდომა თუნდაც იმ აპლიკანტებს, რომლებიც მონაწილეობას მიიღებს თქვენს კვლევებში. და ერთგვარად რა რეკომენდაციები გექნებათ ჩვენი მაყურებლებისთვის, რომ იყვნენ განიცადონ ნაკლები სტრესი და შფოთი? მადლობა. ფაქტიურად კითხვარს, როგორც კი კითხვარს ვიწყებთ, უკვე ვაძლევთ მიმართულებას, რომ თუ გაქვთ პრობლემები, ძალიან გთხოვთ, რომ დარეკოთ. ჩვენ გვაქვს ცხელი ხაზი, რომელსაც ასოციაცია ნდობა ამუშავებს. ჩვენ გვაქვს კლუბის ენერგია, ერთ-ერთი კლუბის ენერგია სწორედ ბათუმშია, ფანტასტიურად მუშაობს და მეორე ენერგია თბილისშია და ისინი იღებენ ამ კრიზისულ ზარებს. არსებობს კიდევ რამდენიმე ორგანიზაცია, რომელიც ამას აკეთებს, მაგრამ კითხვაში მითითებულია ფაქტიურად ნდობის ცხელი ხაზი და სინერგიის ცხელი ხაზი. შეგიძლიათ გააჟღეროთ ეს ცხელი ხაზიც, ვინც გვიყურებს, მიიღებს ინფორმაციას? სინერგიის ცხელი ხაზი ზეპირად მახსოვს ნომერი, მაგრამ ნდობისა არა. ფაქტიურად კითხვარს თუ გახსნით, აი ბოლოშიც ნახავთ და დასაწყისიც ინფორმირებული თანხმობის დროს, სინერგიის ნომერი არის 599-80-61 80-71 ან 24. ანუ 599-80-61 ან 24. და რისი თქმა მინდა, ხო? ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადამიანი, როდესაც რომელიც გრძნობს, რომ რაღაცნაირად ვერ უმკლავდება, ხო? უძილობა იქნება ეს, ძალიან მაღალი ფოთვა იქნება ეს, რაღაც აკვიატებული მოძრაობები იქნება თუ ფიქრები იქნება თუ ღრმა დეპრესიულობა იქნება, ჯობს დარეკოთ, ხო? ჯობს რომ გააკეთოთ არტიკულაცია, ვერბალიზაცია პრობლემებისა, ჯობს გავაზიაროთ, ჯობს რომ მოვისმინოთ პროფესიონალის მიმართულება, პროფესიონალისგან მოვისმინოთ რა ტექნიკას მიმართოთ, თქვათ, იმიტომ რომ ყველას გვესაჭიროება. ბევრ ქვეყანაში ამ საკუთარ თავის მართვას
რა ვიცი, აღმოსავლეთში თავიდან ბავშვობიდან ასწავლიან და დასავლურ ცივილიზაციაში ახლა უკვე სკოლის ასაკში ასწავლიან, ვთქვათ. საკუთარ გვარში. და სწორად ბძანეთ მაგ შესახებ საუბრისას ისიც ახსენეთ, სანამ აი დაუძლეველ კრიზისამდე მივალთ, საჭიროა აი დასაწყისში აი აღმოცენების დროსაც ყოველ შემთხვევაში ცადოთ მსგავსი ტიპის ჩარევა და ბუნებრივია შედეგები გაცილებით ნაკლებად სტრესული და მძიმე იქნება. ნამდვილად ესეა, პრევენცია არის მთავარი. დიდი მადლობა ქალბატონ ნინო რომ იყავით დღეს ჩვენი სტუმარი და ამ თემაზე გვესაუბრებოდით. მაყურებელს შევახსენებ, ნინო მახაშვილი, ორგანიზაციის გლობალური ინიციატივა ფსიქიატრიაში, თბილისის ფსიქიატრი იყო ჩვენი სტუმარი. ჩვენ ვემშვიდობებით ქალბატონ ნინოს, წარმატებას უსურვებთ და უნდა დაგემშვიდობოთ თქვენს. დიდი მადლობა რომ ამ დროის განმავლობაში ვიყურებდით, გვადევნებდით თვალს, ასევე შეგიძლიათ დაიაქტიროთ ჩვენს Facebook გვერდზეც. დაუბრუნდებით უკვე ხვალ ზუსტად 19 საათზე ამჯერად ახალი თემებით, როგორც ყოველთვის. დროებით, კარგად ზანდებოდით. ნახვამდის.